უკანასკნელ ხანს საქართველოში შეიმჩნევა დიდი ვნებათაღელვა მარიხუანასთან დაკავშირებულ საკითხების გამო. ეს არ არის ერთი საკითხი, სხვადასხვა საკითხია, მაგრამ თვითონ ხელისუფლებამ მოიდომა მათი ერთმანეთთან დაკავშირება და ეს ალბათ ყოველსაერთ მისი ხედვაა და შეიძლება სწორი ხედვაც იყოს, არ ვიცი ესა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აზრები რომ პოლარულად დაპირისპირებული ერთმანეთთან, მიდგომები რომ სულიად სხვადასხვა, ეს ფაქტია და არც პარლამენტს და არც აღმასრულებელ ხელისუფლებას არ შეიძლება ჰქონდეს ზუსტი წარმოდგენა როგორია მოქალაქეთა განწყობა. რადგან მოქალაქეთა განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველას ესმის რომ ეს გადაწყვეტილებები, რომლებიც ახლა მიიღება, საბოლოოდ ყოველი მოქალაქის, ყოველი ადამიანის ოჯახს დაუკავკუნებს და მასზე იქონიებს გავლენას. ერთი სიტყვით, დარწმუნებული ვარ, რომ ამ შემთხვევაში აუცილებელია პლებისციტის ჩატარება, რათა ზუსტად იყოს ცნობილი, რას ფიქრობენ საქართველოს მცხოვრებლები ამ საკითხზე. და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი მას მიუძღებიან ძალიან მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობით, იმიტომ რომ ეს მარტო მათი საკითხი არ არის, ეს მათი შვილების, შვილიშვილების და ზოგადად მომავლის საკითხია, მე ვფიქრობ. ამიტომ უნდა ჩატარდეს პლებისციტი და პლებისციტის შედეგების მიხედვით უნდა იმოქმედოს როგორც აღმასრულებელმა, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებამ. იმასაც ვიტყვი, რომ ეს პლებისციტი ალბათ უნდა ჩატარდეს საპრეზიდენტო არჩევნებთან ერთად. ეს საკმაოდ შეამცირებს ამას პროცედურებთან დაკავშირებულ ფინანსურ დანაკარგებს და საკმაოდ სწრაფად იქნება ეს შედეგები და ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღებაში მთავრობასა და ზოგადად ხელისუფლებას ეს წინააღმდეგობას არ შეუქმნის. მადლობა.